უგდე საქართველოს დებს და ლელიანს იავნა ნას დედასა მოდიხარ მე კი არ გადმოდივარ შენ ვიღა ჩემ პარკო ო როგორ არა აი მოდი ორი უგდე საო გადახედე მთებს აზიდო გონიათება ბაშა გადი პატარძლის ოთახში ნუ შემოდიხარ არ შეიძლება ო არ შეიძლება ლაშა გადი რა გინდა რა რადა ვახოტერის და ჯახა ღამის 2 საათზე შია. დაგინე. არა, არ შია, არა, თამა, შენ არის მე ხვალ და რიცხვ ძალიან მაგარ დიეტას, მე მოიფიქრე და აინახავ. კი, კი. აბა რა გინდა რა? რა მინდა და ვახომ ვერ ვიძინებო. და თამარს კითხე ჩემი ზღაპრების წიგნი სად არის. ოი, იცი რა არის. მაინც არ მოვიშლი ნერვებს, ძალიან ბედნიერი ვარ, ხვალ ქორწილი მაქვს და რაც გინდა ისე ვახარებ. ხო, აბა რა, თამარი. ლაშა გადი რა, უკვე ვიძინებ, გვეძინება, გადი, გადი, გადი. კარგი, კარგი. გადი. ხვალამდე. ხო, ხვალამდე. ხვალამდე, პრინცესა თამა. თამრი, თამრი. ხო, მართლაც რომ პრინცესა სამეთ ლამაზი ხავი, გახსოვს ბავშვობაში როგორი ლამაზი და მზე თუნა ხავი ხავი. აი მე ვიცი რა მახსოვს თამრი ესე სამტრედიაში რომ მოდიოდი და მთელი სამტრედი აფროდიტას რომ გეძახდა. ხო, ხო. აი ესე რომ მოვდიოდი ყველა ამბობდა ხალხი რომ შეხედეთ ხალხმა აფროდიტა მოდის. ხო, ჩემო. შეხედე რავიპოვე. ლაშასთვის უნდა მესროლა და შეხედე რავიპოვე. შენი მეგობრობის დღიური მეთქი მესვით ხო და მე გადავიფიქრე. შეხედე ძალიან მაგარი მოწი ხა დავათვალი. მოიცადე, მოიცადე. მოიცადე, აი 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 შენი. მოიცადე. შეხედე. საყვარელი ფილმი. ხო. დაბრუნება ედემში, კეთილი ადამიანები და განგარში. მახსოვს. ხო, და ის საყვარელი მსახიობი, ორადო კატანი. ხო, საყვარელი ქალაქი. რა თქმა უნდა, სამწერია. ხო, მოიცადე ეს იგი, ხო. საყვარელი მომღერალი, ნუგზარ ერგენიძე. ხო, და ტატა კოტონია. ხო, ხო, ხო. შენ საბრინა არ გიყვარ? რაღაცა თქვენი სიმპათია, თქვენი სიმპათია ვინ იყო? მოიცადე. გივი გუმბერიძე და ანტიპათია მიხეილ გორბაჩოვი. ხო, ხო. მისაბაძი ადამიანი, მაია წნეთელი და პრებედინა ბებია. ხო, მოიცადე. რაზე ოცნებობ? ცხოვრების მიზანი. ნუ ესენი გასაგებია, ქორწილი ხვალ გექნება. აი მე ქეთუ, ძველი დრო გამახსენდა. ცხარა რახასავნა გიხდა და ჩემთანს გაფიცე. საიდუმლო ხო? რა? ო დადე თავი. არ ვიცი ჯე. მაცადე და დადე თავი. ხო. აუ ეხა რა არის? ეს ხო ხო ქორწილი მაქვს და ძალიან ბედნიერი ვარ. აი ყველაფერი უბედნიერესი ვარ. ვახუნა, ნუ აი ყველაფერი. ხო. პირველი სიყვარული გამახსენდა. გახსოვს? ის მაღალი ჰამლეტი რო. მოიცადე, საპრედიელი ხო? მოიცადე, მაგას რაღაცას ეძახდნენ. გადაგული ჰამლეტა. კეთო, კეთო, ის გახსოვს? სიმინც რო მიწავდა ჰამლეტი და დიდხანს რო არ მართმევდი, რა ხელები რა დაეწოდა. აუ რა. აი ვიცი მე რა, ეს საპრედიაში ჩავედით, რაღაცა მე მგონი შუა დღე იყო ესე მე და შენ წავედით ესე სეინობით. ზაღმა რო უკბინა და შენ რო ესე მიხვედი, ბიჭო, ზაღმა როგორ გიკბინა? და მე ის ზაღმა კიდე მეორე ჯერ რო უკბინა. რექსი. რა რექსი, გოგო ჯეკა? ხო კარგი, რა მნიშვნელობა? ხო ჯეკა ერთხა მე მგონი იმ ზაღს, ხო. აი მე კიდე იცი რა მახსოვს? და შენ არის ცოდი ცურვა. ხო და ესე გადახდი
ვიტოვე ხლა ესეო და გავცურო და ისიც რომ გადმოხთ. ვაი მე იმ საწალსაც რომ არ ცოდია ცრუა და რომ ამოათრიეს. მაგრამ მე ნეტა ხა სად არის და რასაკეთე? სად არის? მე მგონი ვარა. მე მგონი კიდე კენში ღრის მაჟორიტარობაზე. ხო, აბა. თამრი, თამრი, მოდი ახლა ჩვენ დავიძინოთ. თორე ხვალ ქორწილში გამოძინებელი თვალები გვექნება. კარგა. კოცნი, კბილი ძილითა. შემაღუძეთილი. არ ხომ შეგაღუძებთ? თამრი, ხა. გახსოვს ბოტანიკის წიგნი რომ ვერიპოვე და ორიანი რომ მიიღე? ხო. როგორ არ მახსოვს, მარტო ეგერთი ორიანი მყავდა. თამრი, რა სულელი ვიყავი, ეგ ბოტანიკის წიგნი მე დაგიმალე. რა? კეთ? კეთუ? კეთევა? კეთე. თამრი დადე